90-იანების დასაწყისში რა გახდა იმისი მამოტივირებელი შენთვის, რომ თქვი, რომ არა, მე რასაც ყველა აკეთებს, იმას არ ვიზამ და არც იმ გზას გავყვები, რასაც მიყვებოდნენ ჩემი მშობლები თუ წინაპრები თუ სხვები ჩემს გარშემო და ავდგები და წავალ ჯორჯის შტატში, ქალაქ ატლანტის ისეთ ლამაზ ადგილას, როგორიც არის გოიზეტას ბიზნეს სკოლა. რასაც მე კიდევ ამბობრო დღეს სუ სხვანაირად უყურებ, ვიდრე 2014-ში და მგონია, რომ ძალიან მოძველ და უკვე ექსიარული. მაგრამ 91-ში იყო ალბათ, აი რა ვიცი, უცხო პლანეტასავით რა. ხო, ну машин самқаро დაინგრა. მე უნივერსიტეტი დაამთავრე 92 წელს, სპეციალობით გეოფიზიკა, გეოგრაფია, გეოლოგიის ფაკულტეტი. საბჭოთა კავშირი დაიშალა, იწყებოდა ჩვენი სეპარატისტული ომები, თბილისის ცენტრი დაიწვა, ჩემ სახლთან ერთად, ჩემი ბავშვობის ფოტოებთან ერთად. მე შევალიე გული და ცრემლი ამ ძმათამკვლელ ომს და უდიდეს პერსონალურ ტრაგედიად გამვიცადე. მე მამაცემი, დედაცემი და ჩემი და იატაკზე ვიწექით 8 საათი ფანჯრებში შემოფრენილი ტყუების ზუზუნში და მე რა ძლივს გამოვედი თიქიდან, ჩვენი სახლი იდგა პირდაპირ თავობის სახლის მიმდებარე კუთხეზე, ათარბეგოვის ანუ ეხლაზუბალაშვილის და შევჩენკოს ქუჩებისა, ხო? და ყველაფერი ჩამოინგრა, ანუ ჩვენ ცხოვრობდით სოხუმიდან ჩამოსულ ჩვენს დევნილებთან ერთად წყნეთში და ჭამდით ნაცრისფერ მაკარონებს და მე როგორც ახალგაზრდა კაცს რაღაცა უნდა გამეკეთებინა, ხა ავტომატის ხელში აღება და ბანდიტობა და პაჩაღობა მე არ შემელო, იმიტომ რომ არც ოჯახში მომდგამდა და არც პიროვნულად მქონდა რაღაცნაირი მიდრეკილება ამის მიმართ. გეოფიზიკის ადგილი, რა თქმა უნდა, აღარ იყო ყოფილ საბჭოთა კავშირში, ანუ ნანგრევებში, იმპერიისა რა გეოფიზიკა ელემენტარულად კუპონები იყო, რომლებითაც ხალხი პურს ვერ ყიდულობდა და თუ მე მინდოდა ეს ჩემი სპეციალობით გამეგრძელებინა სწავლა აკადემიური განათლება ან მუშაობა, რა თქმა უნდა, მე უბრალოდ უნდა გადავსახლებულიყავი უცხოეთში. და თქვა ჩემი მეგობარი გიუშკა ხაზარაძე, დღემდე ბარსელონის უნივერსიტეტში პროფესორი არის გეოფიზიკაში და არაჩვეულებრივი კაცია და ძალიან კაი სპეციალისტია ამ სფეროში. მე ეგ არ მინდოდა, მე უცხოეთში წასვლას ყოველთვის რაღაც დროებით უბედურებად აღვიქვავდი, იმიტომ რომ გიჟივით მიყვარდა ბავშვობიდან ჩემი ქალაქი, ჩვენი ქვეყანა და მიმასთან რომ რომაც წავიდე, უნდა დაუბრუნდე აუცილებლად, რომ და რატო იყო ეს უბედურება? მაშინ ხო რაღაც ამერიკა ესეთი გაბრწყინებული საოცნებო სანუკვარი ადგილი იყო და აი რა იყო ლეონის თავში მაშინ, რომ უბედურება დაიწყო? ნამდვილად ეგრე იყო, მაგრამ არა, ნუ მე სახლიდან მოცილება მეგობრებისგან, შობლებისგან, ნათესავებისგან მიმაჩნდა უბედურებად, იმიტომ რომ გაზრდილი ვიყავი ამ კულტურაში, რომ ნაწილი ვარ რაღაცის და დღემდე ასე ვარ. ანუ არაფერი არ მირჩევნია ჩვენს ერთობას. ჩვენს უფრას, ჩვენ წესებს, ჩვენს ერთმანეთთან ვერაფერი ვერ ცვლის და მხოლოდ დავრწმუნდი ამაში, მთელი დედამიწა მოვიარე, თეთრ დათვებთანაც ვიყავი, მაგრამ ყველაფერი მომწონს სხვათაჟორის და ყველაფერი მხიბლავს და მიყვარს, მაგრამ არაფერი არ მირჩევნია ამ ჩვენსას რა. ნუ მე ეგეთი ვარ, ვიღაცა სხვანაირია, მე კი არა უფრო ეს უკეთესია. ხო და ამიტომ მომიწია უცხოეთში წასვლა. რაც ეხება ბიზნესში ჩემს შესვლას, აი მეგობრები დამცინოდნენ მეგობრულად, რომ შენ პოეტი ხარო და შენგან რა ბუღალტერი გამოვაო, ესეთი შაყილიც იყო ჩემზე და ბიზნესში ჩემს შესვლას სრული ისტორიული გაუგებრობა იყო ერთის ხრივ და мотиваცია იყო მამაცების ავანტყოფობა. მამას დიაბეტი სჭირდა და მთელი ეს წლები და შარშან წავიდა ამ ქვეყნიდან და ღმერთმა აცხონოს მისი სული და მე სულ ვიზდებოდი აი ამ შიში, რომ მამაც უდათ ხდება, მამაც უდათ არის, მამას თითზე განგრენა დაემართა და თითი მოაჭრეს, მამას ვერ უშველით და მე გავიზარდე როგორც ბიჭი, ძე, შვილი დომელი იმისა, რომ ამას რაღაცაში დავეხმარო და მესმონდა ქვეცნობიერად, რომ რაც უფრო ასაკში შევამით, უფრო გაუჭირდება და
მეშინოდა რომ არ მექნება საშუალება მას რაღაცი თუ გვერდში დაუდგე და ამიტომ ბიზნესი ჩემი შესვლა იყო მცდელობა ფსიქოლოგიური რომ მქონოდა საშუალება იმისა რომ ამისთვის მემკურნალა მეტი არაფერი და ბოლოს ნუ ესეც მოხდა მაგრამ როგორ გითხრა მე ვერ ვიტყვი რომ მე არ შემიყვარდა ეს ჩემი მერე დროებით შეძენილი პროფესია, იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ ძალიან საინტერესო ნაზავი არის, ეხა ბიზნესი ათასნაირი არსებობს, გასაგებია, მაგრამ ჩემთვის არასდროს мотиваცია არ იყო აი ფული და გამდიდრება. თვითონ აი რასაც ვაკეთებ ის იყო საინტერესო რა და აღმოჩნდა რომ მაგ არის საინტერესო ნაზავია ანალიტიკური ციფრული ესეთი უნარებისა, ხო, სკილზებისა, როგორც ახლა ამბობენ. და ადამიანებთან კომუნიკაციური უნარებისა, რაც მე ყოველთვის მიზიდავდა და მაინტერესებდა რა. ანუ შენ თუ გინდა რომ იყო კარგი მესაქმე, ვერი ვარგებ თუ აი ეს people skills არ აქვს, ხო? და ვერი ვარგებ თუ ცოტა quantchark არ ხარ, ანუ ციფრებში ვერ ერკვევი. ხო და აი ეს სინთეზი, ნუ ძალიან ესეთი მომხიბლელი აღმოჩნდა და ძალიან გამიტაცა. ხო და ნუ დანარჩენი მე შედეგია უკვე ამის ყველაფრის. ლიმონ რომელ წელს დაამთავრე 93-ში თუ 14-ში, ხო? მაგისტრატურა ამერიკაში? 95-ში, 93-ში დავიწყე და 95 წელს ახლა 95 წელს შენ ვიცი რომ გონდა საშუალება და შესაძლებლობა რომ დარჩენილიყავი ატლანტაში და გემუშავა კოკა-კოლაში ერთ-ერთ საკმაოდ ისეთ მომხიბლო პოზიციაზე შენ გადაწყვიტე რომ არ დარჩენილიყავი ამერიკაში და გადასულიყავი ჩოდნია შენ. ხო, გადასულიყავი მოსკოვში. აი რა იყო ამის უკან, გადაწყვეტილების უკან, რა იდგა, რომ კიდევ ამბობ ამერიკაში ჩასვლა, იქ მაგისტრატურის გაკეთება, თან ბიზნეს მაგისტრატურის ასეთ უნივერსიტეტში და მე ესეთი ალბათ მაშინ კოკა-კოლა შეიძლება ყველაზე წარმატებული კომპანიაც იყო იმ დროისთვის. ეხლა კი უკვე ტეხავს კოკა-კოლაში მუშაობა მათი სოციალური პასუხისმგებლობიდან გამომდინარე. ხო, ასე ვიცი. ხო, ნუ კოკა-კოლაში და Facebook-ში მუშაობა ისევე ტეხავს, როგორც ფილიპ მორისი რო იმუშავს ადამიანმა რა და შესაბამისად, აი მაშინ ოღონ სხვანაირად იყო რა, მაშინ ყოფილი რობერტო გოიზეტას დატოვებული კომპანია იყო, რომელიც სრულ როკეტშიპზე იჯდა და ა მაგას ეუბნები თუ არს და მიდიხარ რუსეთში. აი ეს განდაწყვეტილება ამიხსენით რა. ძალიან რთული, ერთი სამი ოფერი მქონდა, სამი წინადადება მქონდა. ერთი იყო ნიუ-იორკში, Wall Street-თან დაახლოებულ ასეთ საინვესტიციო ორგანიზაციაში. მეორე იყო, რაც შენ თქვი, ჩვენ ხო შევთანხმდით, რომ შენობით საუბრობთ და მოდი შენობით ვისაუბროთ რა და მეორე იყო კოკა-კოლაში, ეს იყო სპეციალური პროგრამა, რომელიც გაიარა თვითონ რობერტო გოეზუეტამ და გახდა პრეზიდენტი კოკა-კოლისა. ეს იყო ელიტური პროგრამა, რომლის პირველი ნაწილიც იყო შიდა აუდიტის ტრეინინგი, სამწლიანი და 12 ქვეყანა უნდა მომეარა, რაც საოცრება იყო. პირველი წელი ოფერში უკვე გაწერილი იყო, ეს იყო შვეიცარია, ჩეხეთი, კარიბის ზღვის აუზის ქვეყნები, ანუ ბაჰამა და ასე შემდეგ და თუ არ მეშლება ბრაზილია და კიდე ორი წელი ამ პროგრამაში უნდა ყოფილიყავი, რაღაც საოცარი პროგრამა იყო 95 წელს, როცა მარტო ბაუნტის რეკლამებში ქონდა ნანახი ეგზოტიკური ქვეყნები რა. კი ბატონო, და ეს იყო ნუ ელიტა, ასე ვთქვათ, რომელიც სპეცნაზი ეგეთ, სპეცდანიშნულების რაზმი, რომელიც მართავდა კოკა-კოლას. ანუ მაგ პროგრამას ვინც გაივლიდა, მე ხდებოდა ნუ ძალიან დიდი ფიგურა კოკა-კოლაში. ეს leadership development პროგრამის და ორკვირიან leadership development პროგრამი იყო ზუსტად და ოღონდ აი ციფრებზე დაფუძნებული რა, ძალიან numbers crunching და ძალიან დეტალური. და ნუ და მოსკოვში მქონდა ოფერი ამერიკული საინვესტიციო ბანკიდან, რომელიც ბუტიკი იყო, ეგრეთ წოდებული პატარა საინვესტიციო ბანკის ბუტიკებს ეძახდნენ უოლ-სტრიტზე მაშინ და
Ну, იყო სრული გაურკვევლობა რამელის ამ მოსკოვში. Და ერთ-ერთი პლუსი მოსკოვისა იყო, რომ საქართველოსთან ახლოა. ხა საქართველოში მაშინ 95 წელს მე სამსახურს ვერ ვიშოვნიდი, ხო და გავიხლიჩე ორკვირიანი დედლაინი მქონდა იმიდან Coca-Cola-დან. Wall Street-დან მელოდებოდნენ ესეთი რბილი soft deadline-ი მქონდა. Да, Московщиц мелодебоден да ай Coca-Cola მითხა რომ ეხა კი გაიარეო ეს ეტაპები და ჩააბარეო ყველა ტესტები და მოგწონხარო და აჰა ოფერიო. Თან ხო კიდე პლუსი რა იყო რომ როგორც ამიხსნეს რომ ითვლებოდა რომ ეს სამი წელი შენ მივლინებაში ხარ ამ 12 ქვეყანაში და მთელი შენი ჯამაგირი რომელიც საკმაოდ მაღალი იყო практикулат генахება, იმიტომ რომ ყველაფერი კომპანიის ხარჯზეა, ჯამაც, მაც, travel-იც და ეს paycheck-ი უბრალოდ saving-ში მიდიოდა რა. ანუ მე ამ 3 წლის შედეგად, ნუ უკვე რაღაც სტუდენტის კვალობაზე ლამის ისხდებოდი რა. ხო და გავიგლიჯე შუაზე, ცეო პავლე, იმიტომ რომ ვერ გადავწყვიტე. ანუ ერთის მხრივ ეს იყო პირდაპირ ბილეთი, აი ეს elite corporate American business-ში. და რომელიც ნუ აი მაგიდაზე მედო რა და მეორეს ხრივ იყო რაღაცა მოსკოვი მაგრამ საქართველოსთან ახლოს რა და უნდა ვაღიარო ის რაც მე მგონი არც ერთ ინტერვიუში არ მითქვია შეიძლება როდისმე მითქოს აღარც მახსოვს უკვე ინდენი ლაპარაკი მომიწია მაგრამ დედლაინი რომ მოვიდა აი ესეთ რაღაცასში გამომგიტყდები არ ვიცოდი რას ვეთყოდი ანუ ისე გავწვალდი მეტრო მესმოდა რომ ეს არის ესეთი რაღაცა crossroad ანუ გზაჯვარედინი ჩემი ბიოგრაფიისა იქით წახვალ რაღაცა ერთი ბედია ერთი ცხოვრება აქეთ წამოხვალ მეორე და მოკეთ აი ეს რაღაცა საათი იყო რომელზეც მე ამ კაცისთვის უნდა დამერეკა და მე თქვა პასუხი და აი გეფიცები რომ ავიღე ყურმილი და ვკრიფავდი ნომერს არ ვიცოდი რას ვეტყოდი ბრალოდ უნდა დაამერეკა რა და დაურეკე ამ კაცს მიპასუხა გამარჯობა ლევან რა გადაწყვიტეო და მეუთხარი მაპატიეთ არ მიწყინო თუ არს ვამბობ მეთქი და ნუ ძალიან ცუდიო რა გაეწყობაო და წარმატებებს გისურვებ რომ დავკიდე ყურმილი მეთქი ეს რავქენი და ეგ იყო რა ეს იყო ესეთი რაღაც იმპულსური ძალიან ღრმა ქვეცნობიური ინტუიტიური გადაწყვეტილება რომელიც მე სხვა შორის არასდროს არ მინანია და აღმოჩნდა აი ამ საოცარ სფეროში რომელიც ეძღვნებოდა დანგრეული ქარხნების და კომპანიების აღდგენას ანუ იყო სავაჭრო სფერო აი ვინც ქაღალდებით ვაჭრობდა ბონდებით აქციებით დერივატივებით წარმოებულებით და ასე შემდეგ მაგრამ მე არ მაინტერესებდა. ეს უფრო distress finance იყო თუ private equity? ეს იყო კლასიკური private equity და corporate finance, investment banking რა და საინვესტიციო ანუ მცდელობა ფულის მოზიდვისა და ინვესტორების მოზიდვისა იმისთვის რომ ესა თუ ის ну იმდროინდელი საბჭოთა კავშირი, გინდა რუსეთი, გინდა საქართველო, გინდა უკრაინა, გავდა აი თითქოს ქარიშხალმა გადაუარაო. ყველა ქარხანა გაჩერებული, მთელი სისტემა ჩამონგრეული, ხელფასებს ვერ იხდიან, ხელფასებს ქარხნის პროდუქციით აძლევენ მუშებს და ტრაგედიები ხდებოდა. და აი ამის ყველაფრის ასე ვთქვათ, აღდგენაში მონაწილეობა მე რატომღაც ძალიან ესე კეთილშობილ საქმედ მეჩვენებოდა რა და აუცილებელ და ჩავერთე და ნუ 1000 რაღაც ვისწავლე და 1000 რაღაც გადამხდა ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებში. საერთო ჯამში და მოკლედ მოკლედ თქვა ლევან რომ აი როგორ მიგიღო რუსეთის კორპორატიულმა სამყარომ რაღაცა western educated დასავლეთში განათლებული ქართველი ლევან ვასაძე. Ну, იმდროინდელი მოსკოვის როლი და ამერიკელების ხელში იყო 40000 ამერიკელი ცხოვრობდა მაგ დროს ექსპატი მოსკოვში. და ყველა სფეროში ამერიკელები იყვნენ, ანუ სახელმწიფო ორგანოებშიც ამერიკელი კონსულტანტები იყვნენ, ძალოვანებშიც, პარლამენტში სრული ოკუპაცია იყო, ასე ვთქვათ, ამ დამარცხებული საბჭოთა კავშირის ნანგრევებისა. და, ну, მეც ამ ნაკადს შემოვყევი, ასე ვთქვათ, ანუ მე ვიყავი ორგანული ნაწილი
იმ განსხვავებითა და უპირატესობით, რომ ძალიან კარგად ვიცოდი ადგილობრივი არა მარტო ენა, არამედ კულტურაც და ფსიქოლოგიაც, ხო? ანუ თუ თქვათ ჭარბობდნენ ბრაიტონ ბიჩზე გაზრდილი რუსი ებრაელები, რომლებიც ლინგვისტურად თქვათ ცოტა ჭიკორტული რუსულით ლაპარაკობდნენ, მაგრამ არაფერი გაეგებოდათ ადგილობრივი ფსიქიკისა, მე ვიყავი კაცი, ვინც თქვათ ძალიან კარგად ვიცნობდი ყოფილ საბჭოთა კავშირს, იმიტომ რომ შიგნით გავიზარდე და რეგბის სამოზარდო რეგბის დროსაც კი დავდიოდი საბჭოთა კავშირში ტურნირებზე და მთელი ქვეყნის მასშტაბით მოვლილი მქონდა ტაშკენტიდან იმამდე, მოსკოვამდე, ხო? ხო და ნუ ეს ძალიან დინამიური დრო იყო. მე მუშაობდი რაღაც არანორმალურ, ეგ მარტო ახალგაზრდა შეულია. აი დღეღამეში ზოგჯერ იყო რომ 2 საათი მეძინა, მეტი არა. და აბსოლუტური ბიზნეს ეთიკაზე დაღამის გასწორება. სამუშაო ეთიკაზეც მსმენია ბევრი რა. 90-იანი წლების იელცინის რუსეთში ბიზნესის კეთება მხოლოდ რაღაც ლეგენდების ფარგლებში გვესმის და გვესმოდა და აი მინდა ძალიან აი დამანახო როგორი იყო დილმეიკინგი მაშინ იმ ბუტიკური თუნდაც ინვესტმენტ ბენკინგის პირობებში. ძალიან დინამიური და ძალიან მრავალფეროვანია. ერთ-ერთი ყველაზე ესეთი დასამახსოვრებელი მაგალითი იყო პირველივე პროექტი, რომელიც მე დამევალა და შემხვდა ამ ამერიკულ საინვესტიციო ბანკში. მე უნდა შემომეყვანა რუსეთში ფრანგული გიგანტი ცემენტისა და სამშენებლო მასალების წარმოებისა, რომელსაც ჰქვია Lafarge. და ჯერთი უნდა Lafarge-ისთვის დამემტკიცებინა, რომ ამის გაკეთება ღირს, მე უნდა შემერჩია სამიზნე კომპანია, ანუ ქარხანა, ობიექტი და მე უნდა დახმარებოდი მის შეძენაში. როგორც საინვესტიციო კონსულტანტი, მოლაპარაკებების კონსულტანტი და ასე შემდეგ. და აღმოჩნდა, რომ საბჭოთა დროს იმის გამო, რომ ხელოვნური ფასწარმოქმნის სისტემა იყო და ვთქვათ, ნავთო პროდუქტები აფიღირდა, ბენზინი, ხო? ცემენტის მიწოდება საბჭოთა სისტემის პირობებში შეიძლებოდა ძალიან შორს. 1200-1300, ზოგჯერ 1500 კილომეტრის რადიუსში ქარხნის გარშემო. როცა კი მთელ მსოფლიოში, სადაც საბაზრო ფასწარმოქმნის სისტემა მოქმედებდა, ეს რადიუსები აი ამ ძიმე ინერტულ ეგრეთ წოდებულ მასალებზე 200-250 კილომეტრით შემოიფარგლება. და როცა საბჭოთა კავშირი დაიშალა და ფასწარმოქმნის სისტემა გადავიდა ბუნებრივზე, აღმოჩნდა, რომ რუსებს და არა მარტო რუსებს, საბჭოთა კავშირში აუშენებიათ ქარხნები მხოლოდ გეოლოგიური მოსაზრებებიდან გამომდინარე, ანუ სადაც ვთქვათ, დიდი კარიერები იყო, იქ ჩადგეს ბევრი სიმძლავრეები და გაიღვიძეს სიტუაციაში, სადაც ჭარბი სიმძლავრეები იყო ზოგან და ზოგან დეფიციტი იყო და ეს ქარხნები განლაგებულები ერთმანეთთან ძალიან ახლოს ერთმანეთს ნელ-ნელა ახრჩობდნენ, იმიტომ რომ არ ყოფნითა ადგილობრივი ბაზრების მოთხოვნილება და მე მომიწია შემექნა საკმაოდ რთული მათემატიკური მოდელი, იმიტომ რომ მასში ჯერ კიდევ თლაც საბაზროზე დაყვანილი ეს რადიუსები არისო. მე მომიწია შემექნა საკმაოდ რთული მათემატიკური მოდელი მთელი რუსეთის მასშტაბით ამ რადიუსების შევიწროვებისა და პროგნოზის გაკეთება, რომელი ქარხანა რომელს დაახრჩობდა სავარაუდოდ იმის გამო, რომ ეყოფოდა მეტი გამძლეობა ადგილობრივ ბაზარზე. ამის შემდეგ მოხდა თვითონ სასურველი ობიექტის შერჩევა, რომელიც ბუნებრივია მოსკოვთან სიახლოვეში იყო, იმიტომ რომ მოსკოვში მეტი, ასე ვთქვათ, შემსყიდველ უნარიანი მოთხოვნილება არსებობდა. და ქალაქ ვოსკრესენსკში მოვახდინეთ იდენტიფიკაცია ტარგეტის, ანუ კომპანიის, რომლის ყიდვაც გვინდოდა. აღმოჩნდა, რომ 20% უბრალოდ ბანდიტებს ეკუთვნოდათ იმ ქარხანაში, 30% იყიდებოდა და 20% ეკუთვნოდა მენეჯმენტს. ანუ ის, ვინც იყიდიდა ამ 30%-იან პაკეტს და მენეჯმენტის პაკეტს, ის ხდებოდა საკონტროლო პაკეტის მფლობელი. და ნუ მე იქ ყველაფერი გავიარე, იმიტომ რომ ეს ბანდიტები აშინებდნენ ამ საწყალ მენეჯმენტს, რომ თუ გაყიდით, დაგხოცავთ, აქეთ ამ ჩვენ უცხოელ კლიენტებს ეშინოდათ ამის ყველაფრის
ყიდვა თვითონ ფიზიკურად აქციების ხდებოდა არა PayPal-ით და არა რაღაც იმითი, რა ქვია, საკრედიტო ბარათით, არამედ cash-ით. Cash-ი იყო დენომინირებული ჯერ კიდევ 1000 ჯერ შემცირებამდე რუბლისა. ანუ შენ რო დიდი პაკეტი გეყიდა, ერთი ფურგონი მანქანა cash-ი გჭირდებოდა და აი ეს ყველაფერს შუაში აღმოჩნდი მე. და ეხა მე ძალიან დიდი პასუხისგებლობით მივდექი, იმიტომ რომ ნამდვილად არ მინდოდა რომ ამ ჩემი რაღაც პროექტის განხორციელების პროცესში რაიმე ზიანი მიმდგარიყო ამ ხალხზე, მაგრამ აი ესეთ რაღაცებსაც შევესწარი. ანუ საკმაოდ მართალია, ანუ 90-იანი წლების ვთქვათ პროცესები მიმდინარე ეკონომიკაში სრულიადაც არ იყო ასეთი რაღაც თეთრი ხელთათმანებით და ნუ მე ყველანაირად ვცდილობდი რომ რა თქმა უნდა კანონის დაცვით მეწარმოებინა ჩემი საქმიანობა და განხორციელება ვთქვათ აი ასეთი პროექტისა გიგანტური გამოცდილების მომტანი იყო. ლევა შეიძლება რაღაცები კითხო, ისე მოვაპაგრევი. შენ დაამთავრე გეოფიზიკის ფაკულტეტი, მე 2 წელი ისწავლე ბიზნესი და თან ბიზნეს ადმინისტრირებას ეგრეთ წოდებულ MBA-ს ძალიან დეტალურად არ გადიან, ხო? ესენი თუ ბაკალავრიატი არ გაქვს ფინანსებში დამთავრებული, იქ ფინანსებს ვერ ისწავლე. აი შეცდომებს როგორ უშვები და აი იმ ეგრეთ წოდებულ ცოდნის გეფებს რითი ფარავდი? რო აი ინვესტმენტ ბენკინგის დილების კეთება ძალიან რთული პროცესია, როგორც ფინანსურ ანალიტიკური, ისე მარკეტინგულ რაღაც მოლაპარაკების ამბავში. ხო, აი მოლაპარაკებაზე სიტყვაზე თქვით, რომ რაღაც შეიძლება ნიჭი ქონდა, მაგრამ აი ტექნიკური დეტალების არცოდნას როგორ ფარავდი და რა შეცდომებს უშვებდი ამ პროცესში, იმიტომ რომ ხშირად შეცდომები გვაფერხებს ხო? იცი რა, მან მაგარი, რა თქმა უნდა, მან მაგარი ტვინის წყლეტა იყო, თქვა აი მათემატიკური, ნუ Excel-ში DCF, ანუ პროგნოზირებული cash flows მოდელის შექმნა გიგანტური შრომა იყო. კი ბატონო, თან ახლა შენ უნდა გაგეთვალა რა სიჩქარით მოხდება საწვავის ფასების საერთაშორისო პარიტეტამდე მისვლა შენი დღევანდელი დონიდან, ხო? რუბლის და ხო exchange FX-ი, exchange rate-ი ასე შემდეგ და მან შეუძლებელი იყო ეს ყველას ესმოდა შეცდომების გარეშე. მან უფრო საჭირო იყო პავლე იმ ზონაში დარჩენა, რომელიც არ სცილდებოდა რაციონალურს. მე ესე ვიტყოდი რა, მაგრამ შეცდომების მეტი რა დამიშვია და სწავლის მეტი რა მიმიღია ამ პროცესში. მაგრამ მოაზროვნე ადამიანისთვის და თქვა ადამიანისთვის, ვისაც უყვარს მუშაობა, შრომის მოყვარე ადამიანისთვის, ეს ძალიან სახალისო პროცესია იმ ხრივ, რომ შენ გახსნილი ხარ ამ ინფორმაციული ნაკადებისადმი, ძალიან ბევრს მუშაობ, ძალიან ბევრს ეკითხები, ძალიან ბევრ წყაროებს ეყრნობი და ნუ როცა უშვებს ეს თომას აღიარებ მას რა. მე ოიცი, სოკრატე ამბობდა თავისი სიცოცხლის ბოლოსთვის, რომ მე მივხვდი მხოლოდ ერთ რამეს, რომ მე ვიცი ის, რომ არაფერი არ ვიციო და აი ახლა ვთქვათ მე-4 საუკუნეზე მეტი, როგორ გარბის დრო, მე-4 საუკუნეზე მეტი გამოცდილებიდან გამომდინარე, ვთქვათ მესაქმეობაში შემიძლია ვთქვა, რომ სოკრატე აბსოლუტურად მართალი იყო, ანუ მე არაფერი არ ვიცი. ერთის მხრივ თითქოს ბევრი რამე ვიცი, მაგრამ ვაი შენ პატრონს თუ მასე ფიქრობ რა. აი მაშინ იმდენ შეცდომას დაუშვებ, აი ეს რადარი, აი ეს სენსორი, რომელიც სულ გათლილი უნდა გქონდეს და მგრძნობიარე გარე ფაქტორების მიმართ არ უნდა დაგიბლაგდეს, იმ დღესვე ჩაიძირები რა. ლევან, აი ტექნიკური რაღაცების ცოდნა რამდენად მნიშვნელოვანი არის ბიზნესში წარმატების მისაღწევად? აი თუნდაც ის ფინანსური მოდელების აგება, თუნდაც აქვს მარკეტინგული ანალიზის, თუნდაც ანალიტიკური აზროვნება, ანუ ეგ უფრო მნიშვნელოვანია თუ ადამიანების დარწმუნება, რომ შენ გარშემო შემოიკრიბო ისეთი ხალხი, ვინც ყველაფერი იცის და მერე შემდეგ მათი მართო? თუმცა აი პირველის გარეშეს მეორე შესაძლებელია თუ არა, ეგეც კითხვაა. გააჩნია სად გინდა წარმატება, თუ წარმატება გინდა კორპორატიულ სტრუქტურაში, კარიერა ეგრეთ წოდებული, ხო? ეგ ერთია. თუ როგორც entrepreneurs გინდა, ანუ მესაქმეს გინდა წარმატება, ეგ მეორეა. აი მაგალითად არსებობს ინდოეთში ესეთი კასტა, რომელიც ძირითადად რაჯასტანის შტატში ცხოვრობს, რომელსაც ქვია მარვარის კასტა.
და იგი ითვლება ინდური ბიზნესის ელიტად. 1000 წლეულებში მოდის, იმიტომ რომ რაჯასტანში არანოყიერი მიწაა და რაჯასტანელებს მარტო ვაჭრობით შეელოთ თავის გატანა და იმდენად საინტერესო ბიზნეს კულტურა აქვს, რომ ჰარვარდში ბიზნეს სკოლაში მაგალითად მარვარების საბუღალტრო სისტემას ასწავლიან ცალკე. და იმით განსხვავდება ის ლეონარდო და ვინჩის მიერ მოგონილი საბუღალტრო სისტემისგან, რომელიც მე და შენ ვისწავლეთ, ხო? რომ სამი financial statement-ი კი არა აქვს, balance, cash flow და P&L-ი. არამედ ერთშია ყველაფერი გაერთიანებული და საოჯახო ბიზნესისთვის ითვლება იდეალურ სისტემად და მე ცოტა ვიცნობ მარვარებს, ერთ-ერთი ყველაზე გამოჩენილი ოჯახი ჩემი უახლოესი მეგობრები არიან, საქართველოშიც იყვნენ, სვანეთში წავდა და ზღვისპირეთშიც და ასე შემდეგ და ცოტა ახლოდან ვიცი, თქვათ მათი კულტურა როგორ ზდიან შვილებს და მათ აქვთ ასეთი ტრადიცია, რომ ბავშვი ერთი ბავშვობიდან მუშაობს, მშობელს ეხმარება. და 18 წლის რო ხდება, სახლიდან მიდის. მას აძლევენ რაღაცა მინიმალურ საშუალებას იმისთვის, რომ შიფშილით არ მოკვდეს. თან არ აქვს მნიშვნელობა ეს შეძლებული მარვარების ოჯახია თუ უბრალოდ აი ქუჩის მოვაჭრეების მარვარების ოჯახი. და სახლიდან მიდის იმისთვის, რომ ჭიპი მოიჭრას იმ იდეაში, რომელსაც თვითონ ჯერა და შედგეს როგორც მესაქმე. არა როგორც კორპორატიული კარიერისტი, არამედ როგორც მესაქმე. და მხოლოდ მას შემდეგ, რაც ის აი ამ ასე ვთქვათ, ჯუნგლებში მიაღწევს წარმატებას, მერე ის უერთდება უკვე ოჯახურ ბიზნესს. ამიტომ შენ კითხვას რო პასუხი გავცე, ასე ვიტყოდი, რომ ეხა გააცნია რა სფეროში გინდა მუშაობა, მაგრამ რა თქმა უნდა, ანალიტიკური შესაძლებლობების განვითარება ბავშვობიდანვე ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით. თუმცა კორპორატიული სისტემის შიგნით მე შევატყვე, რომ მერე შენ ზურგზე უნდათ კატაობა შენს უფროსებს. მაგალითად მე საკმაოდ თქვა ტრაბახით არ კარგად გამომდინოდა ანალიზი და ამერიკულ საინვესტიციო ბანკში შევატყვე, რომ იმიტომ რომ ვისრუტავდი და ასე ვთქვათ ადვილად გადავამუშავებდი აი ამ ანალიტიკურ დავალებებს, რაღაც მომენტში სახედრად გადავიქცი, რომელზეც ყველა გადაობდა უფროსები იერარქიაში რა. და მე შენი თქვა დაწინაურება აღარავის აღარ უნდა, იმიტომ რომ ამ საქმეს ვიღა გაუკეთებს, ხო? ეგრე. ამიტომ ეგ ძალიან ძალიან ისეთი სფეროა რა, ანუ მოხერხებული და მოქნილი და ჭკვიანი ადამიანი თვითონ გააუღებს ალღოს და თვითონ მონახავს გამოსავალს თავისი წინსვლისათვის, მაგრამ აქ ერთი ძალიან დიდი საშიშროება არის, რომ აი რასაც ძალიან მინდა რომ ხაზი გაუსვა, რომ ჩემი აზრით წარმატება როგორც ასეთი შესაძლებელი არის უფრო იმ ადამიანისთვის, ვისაც ენერგია აქვს და ლტოლვა აქვს, რაღაცის დამი, ინტერესი აქვს. დიდი რუსი მეცნიერი ლევ გუმილოვი, რომელიც კომუნისტებმა გააწამეს, ამას პასიონარიზმს უწოდებდა, ანუ passion-იდან, ხო? და აი ადამიანს, ვისაც აქვს რაღაცის ცოცხალის ინტერესი, ის კი არა, რომ აი ოცნებობს ბევრი ფული შოუს, რომ მანქანა იყიდოს და რაღაც ნივთები, ხო? არამედ აი ინტერესი აქვს თვითონ პროცესის. ის ჩემი დაკვირვებით ბევრად უფრო წარმატებულია მათ შორის ბიზნესშიც, ვიდრე ის, ვინც მარტო იმაზე უცნებობს, რომ ფული შოუს იმისთვის, რომ ამ ფულით მერე ფუფუნების საგნები შეიძინოს. ხო, ნუ ეგ მაგაში 100% გეთანხმები, იმიტომ რომ ვერასოდეს, ანუ ჩემთვის ყოველ შემთხვევაში არასოდეს რაღაცის ქონი სურვილი არ ყოფილა ისეთი დიდი, რომ გამეძლო იმ გაჭიროებაში გავლა, რაც რეალურად საჭირო იყო იმის მისაღწევად რა და რა თქმა უნდა იდეოლოგია რო სტად, იმიტომ რომ შენ ძალიან დიდ წარმატებებს მიაღწიე და მარტო მასე შეძლებდი, ანუ შენ გაინტერესებდა რასაკეთებდი და უკვე ვთქვათ ფული და რაღაცა წინსვლა კარიერული ამის ასე ვთქვათ byproduct-ი იყო, ამის შედეგი იყო. და შე რომ არ ქონოდა რეალური ინტერესი. ერთი როცა ადამიანს ინტერესი აქვს პროცესის და მის თვითონ საინტერესო ხდება მისი გარემოცვისათვის.
ანუ ის შემოიკრებს ენერგიას. მოდი ესე შევხედოთ რა, თუ ბიზნესს შევხედავთ როგორც ენერგიის მოძრაობის პროცესს, ის ვინც ჟმოტია და ცდილობს ეს ენერგია დააკონსერვოს თავის თავში და თავისთვის დაიტოვოს, ხო, ის არ არის საინტერესო და ის ვინც ასხივებს გულწრფელს, ოღონდ ამას ფეიქს ვერ იზავ, ხო? ამას ვერ მოი, ვინც ის ასხივებს ამ ენერგეტიკას, ანუ იდეებს, ანუ შრომის მოყვარეობას, ანუ მაიტა მევიზავ, აი თქვა დაგავალე და ცუდად დაკეთებ, მოუქნელად დაკეთებ, ნელა ზანტად დაკეთებ და რომაც შენზე მაღლა ვიყო, დავიკაპიცებ სახელოებს და განახებ, რომ შემიძლია გავაკეთო, ხო? აი ეგეთი ადამიანი იზიდავს უბრალოდ აი როგორც სინათლეზე პეპლები მიფრინავენ სხვა ადამიანებს და ავტომატურად ხდება წარმატებული. მაგრამ ამას ვერ ითამაშებ. ანუ შენ თუ გულწრფელად არ ახარ, აი ამბობენ leadership, ასწავლიან ამ leadership-ს, მაგრამ ამისგან არაფერი არ იცვლება. მე ბევრი სრულად გასასწავლიან აზე არა. ლუ ხო ხო, სრულიად ტლუტიპები მინახია, ვინც leadership პროგრამები გაიარეს და ისეთივე ლენჩება დარჩენ, როგორებიც იყვნენ. რატო? იმიტომ რომ მათ თავარი ნატურა არ დაენთო ციგნიდან, რა. ადამიანი თუ არ არის driven, ანუ ეს drive თუ არ აქვს, რაღაცის გულწრფელა თუ არ ჯერა, რაღაცა მაგრა თუ არ უნდა თვითონ, ხო? ის ვერ აანთებს სხვა ადამიანში ენერგია. საერთოდ ქცევა არის პატერნები, აი ქცევის არის ყველაზე გადამდები. სინათლის სიჩქარით, ანუ 300,000 კილომეტრის წამში სიჩქარით ვით გადაგვედება ვირუსზე სწრაფად. აი მე ხშირად ასეთი მაგალითი მომყავს. ეხა მე რო დავამთქნა რომ შენს და ყველა შენ მაყურებელსაც, ვისაც სისხლში ცოტა ჟანგბადის დეფიციტი აქვს, ამყვება და დაამთქნარებს. ამიტომ ადამიანი არ არის მატერიალური არსება პირველ რიგში. პირველ რიგში ადამიანი არის სოციალური არსება და ქცევის გადამდებობა არის, ნუ ყველაზე უფრო გადამდები რა. ამიტომ გინდა იყო წარმატებული, ვთქვათ, რაიმე საქმიანობაში, ნუ აი შენ თავს კითხე, რა გაინტერესებს. აი მე რომ მეკითხებიან, ახლა მე ვიყავი, ვთქვათ, ლექტორი visiting, ანუ მოწვეული ლექტორი იგივე გოიზუეტას ბიზნეს სკოლაში მრავალი წელი დავდიოდი ჩემი პროფესორის ჯეფრი როზენცვაიგის მიწვევით და ლექციებს კითხულობდი. ჩემი პროფესორიც იყო ჯეფრი. ეს ასპირანტები დოქტორ ჯეი. ჯეფრი გენიალური საოცარი ადამიანი ხო და ვთქვათ ეს ასპირანტები, ანუ ეს მაგისტრანტები სულ მეკითხებოდნენ, ხა მაგათ აინტერესებ თვითონ როგორ მიაღწიონ ხო რაღაც წარმატებას და ძირითადად შეკითხვა იყო ხოლმე ეს, რომ როგორ მივაღწიოთ ჩვენ წარმატებას და ახლა მე ყოველგვარ რაღაც ყეყეჩობის და მაიმუნობის გარეშე ვცდილობდი ამეხსნა მათთვის, რომ ხალხო წარმატება არის მარტო იმაში, რისი მუღამის თქვენ თვითონ გააქვთ, აი ცოტა ჟარგონულად ვიტყვი რა. თუ მუღამი არა გაქვს, აი თუ არ გიზიდავს, აი როგორც მე ვთქვი, უარე იმ რაღაც ოქროს მთებზე კოკა-კოლას ოფერისა, იმ რომ არ მაინტერეს მომეჩვენა რომ მოსაწყენია რა ეს შიდა აუდიტი. და თუ არა გაყევი იმას, რაც გაინტერესებს. აი სახლის შენებლობა გაინტერესებს, გაყევი და ის ისწავლე. ფილოსოფია გაინტერესებს, გაყევი და ის ისწავლე და აი რისი მუღამიც გაქვს, მაშინ იქნები წარმატებული. თუ არ გაინტერესებს და მარტო იმიტომ მიდიხარ, რომ ისა кай საათი იყიდო და რაღაც ჯიპი იყიდო, ხო, არაფერი არ გამოგივა რა, გაწვალდები, შეხსაც გააწვალებ და იბუქსავ. ყოველ შემთხვევაში ბევრად ნაკლებად წარმატებული იქნები, ვიდრე ის, რაც ჩემ ბუნებრივად მოგწონს და გაინტერესებს.